Pasadurit çürülebebi, asya pasaben opozisyon şişsam tavrobo çürülebebs, halisuflebis oponentebistvis sakadro gadeadgileba moulodneli ar qopila. Matitkmit is pakti rom premier ministrobis postze Irakli Garibashvilis Irakli Qobakhidze shetsvlis gansakutrebuls araperts vlis. Opozitsiis shepasebit es çürülebebi ara mokhalakhebis ketildgheobas aramed Bidzina Ivanishvilis egret tsodebul politikur khlartebs ukavshirdeba. Çürülebebi ar ukavshirdeba chveni mokhalakhis ketildgheobas. Ცხადია ეს არ უკავშირდება იმას რომ მაგალითად ფასები დაიკლებს ხვალიდან ფასების სრდის პრობლემა ამით არ მოგვარდება. ცხადია არ მოგვარდება სამუშაო ადგილების პრობლემა. ცხადია არ მოგვარდება რომ ადამიანებს არ აქვთ ღირსეული შემოსავალი და ცხადია არც ემიგრანტებისთვის არ იქნება ეს ცვლილებები შვება და არც 100.000-ობით ჩვენი თანამოქალაქე არ დაბრუნდება ქვეყანაში იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული გადაადგილება მოხდა ქართულ ოცნებაში. ეს უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ხლართებს ეგრეთ წოდებულს და ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რომ დღევანდელი ხელისუფლება არ ემსახურება ხალხს. ისინი მოტივირებულები არიან გამდიდრდეს ბიძინა ივანიშვილი, გამდიდრდნენ თავად აიშენონ ახალი სახლები, ვილები და არ მოემსახურონ ხალხს. შესაბამისად ეს წელი არის შესაძლებლობა ჩვენი მოქალაქისთვის და ეს კონკრეტული გადაწყვეტილებებიც უკავშირდება იმას რომ მათ აქვს სერიოზული პრობლემები და პრობლემები რომ აქვთ ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ. Bizine evani şöyles politika işime orad mabrune bises, fikir problemi zaten kapıyod çanda İsrail sakat rakadat gibi bir ikne bozar atsa çöveye gidet evani şöyles, kamam dinare imt arsulü gadat gibi dinare atsa kuaxsos korupsiyol risk ede sahobrisas. Rodesat man aksente bir gag et has nişne oda imas romo Irakli Garibashvilis romalis ertxeluk va gadaqena premierobidan mat choris korruptsiuli sakitxebidan gamomdinare mis ojakhtan dakavshirebuli rodesat man asave ghia isaobra esets gasagebi iqo da motsamolobashi partiashi gadmoqvana nishnevs rom martvis sadaveobs isebe rogors korruptsiis shezlobobs is chamoashora me ar mgonia rom raime tsvrileba am tsvrileba ma raime shedegi gamoiqos kveqnistvis es aris zalauflebis gadarchenis მცდელობა ბატონ ივანიშვილის მხრიდან რაც მას არაერთხელ გაუკეთებია და მე არ მგონია რომ ეს იყოს დასასრული ამ გადაადგილებების საჭადრიკო დაფაზე შესაბამისად ეს კიდევ ერთხელ არის გამოწეული იმ გავლენების გაძლიერების სურვილით რაც ბატონმა ივანიშვილმა კიდეც დაანონსა როდესაც მეორედ მობრუნდა უკვე პოლიტიკურ ველზე გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება Ну, რა ვიცი, აბა цинизმი თუ მოემატება ამ ინსტიტუციას. მეტი არაფერი მგონია, იმიტომ რომ ხა ჩვენამდე. ამდენი ხან თუ ყველაზე რადიკალი ჩემთვის ეს გამონათქვამებში ირაკლია კობახიძე და რა გითხრათ, აბა. ანუ სპეციალურად უნდა და ხისტი პოზიციების მქონე ადამიანი თქვენი აზრით. ხო, რა თქმა უნდა, ამითი მოგვანიშნა, რომ იგივე პოლიტიკა არის, თუმცა უნდა აღნიშნო, რომ სასტიკად მოექცა Irakli Garibashvilis უკვე მეორედ. ეს მინდა ესე მოგექცევი, მინდა ისე მოგექცევი. ეს არის ფეოდალური ინსტიტუცია და ეს არის დამოკიდებულება, რაც პრინციპში ძალიან შეურაცხყოფილი უნდა იყოს, მაგრამ შეურაცხყოფილები არიან ადამიანები, რომლებიც მუდმივად მორჩილებაში არ იმყოფებიან. მორჩილებაში მყოფი ადამიანები შეურაცხყოფილებიც არ რჩებიან ხოლმე. როგორი პრემიერი იქნება ირაკლი კობახიძე უკვე? როგორი ხელმძღვანელიც აქამდე იყო, უთოდ ისეთივე პრემიერი იქნება. Ანუ მე ვფიქრობ ცინიკური და ძალიან რადიკალური. რამდენჯერაც არ უნდა შეცვალოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილმა, ახალს ვერაფერს ვერ დავინახავთ. ყოველთვის იქნება ბიძინა ივანიშვილის ხელის ბიჭი პრემიერი. Ну, ასეთი არის ამ კაცის განწყობა და უნდა გავყვეთ ამ კაცს ამ განწყობაში, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ამ წუთში მისია და არა ჩვენი. ჩვენი სირცხვილია ეს და არა მისი ხარტაშორის და არ ვიცი რა მშოვობა ხარიბაშვილი დასაჯა თუ არა, რა ვიცი. დაუშჯელი ღარიბაშვილი უკეთესია ვიდრე დასჯელი. ჩემი ეს დაფერი არ იცვლება. მე არ მგონია რომ ეს კარგი და კომფორტული ზონა იყოს ასევე ირაკლი კობახიძისთვისაც, საერთოდ არ მგონია ეგრე. და იმიტომ რომ ირაკლი კობახიძე თავის შავი ფულის კონტროლით გამოიყვანეს დღის სინათლეზე, შავი ფული არის არჩევნო ფული, ის ამას თვითონ განკარგავდა და აკონტროლებდა, დღეს ის ამას ვერ შეძლებს, იმიტომ რომ ამ კარმუშკას ეგრეთ წოდებულს მოწყიტეს, გადაიყვანეს პრემიერ-მინისტრად. იქ კიდე ერთხელ მოუწევთ კორუფციისთვის გაშვება წინა პრემიერის, რაც ნიშნავს იმას, რომ თვითონ სათოფეზე იქნება უკვე ამოღებული ამ მიმართულებით, ამიტომ ორივე დაქვეითდა ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, გაშვებული პრემიერ-მინისტრის და ახლა დანიშნული პრემიერ-მინისტრის და გავლენები დაკარგა ორივემ. ესეთი არის ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. რაც ეხება
შულებებს, რეალური შულებები იქნება, როცა შეიძლება ბიზნეს ივანიშვილი, მანამდე არაფერს არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქართული ოცნება და საქართველოს ხელისუფლება სამწუხაროდ ოლიგარქის მარიონეტებადაა გადაქცეული. შესაკრებთა განანაცვლებით არც ჯამი იცვლება და არც ჩვენი ამოცანები და ჩვენი ამოცანაა 2024 წლის არჩევნებზე დავასრულოთ ოლიგარქისა და ქართული ოცნების მმართველობა. Justitsiis ministri Rati Bregadze Irakli Gharibashvilis, romelits premier ministris tanamdebobas stovebs madlobas uxtis amis shesakhe Bregadzem socialur kselshi posti gamoakveqna. Rogorts Rati Bregadze tsers mas tsilad xta bedniereba Gharibashvilisgan bevri ramesavla. Ყველაზე დიდი განძი ადამიანი და ადამიანური ურთიერთობებია. წუთისოფელში გვხვდება ადამიანები, რომლებიც არიშურებენ საკუთარი გამოცდილებით დაგროვებულ ცოდნას და უხვად გვიზიარებენ. ეს იშვიათი კატეგორიაა, რომელსაც მასწავლებელი ქვია. მე წილად მხვდა ბედნიერება, მესწავლა ამკაცისგან ბევრი რამ. ვსწავლობ და მომავალშიც ასე იქნება. Arasodes მისაუბრია ირაკლის ადამიანური თვისებების შესახებ საჯაროდ. ესენია ღირსება, ერთგულება, ვაჟკაცობა, თავდადება და სხვისი გასაჭირის საკუთრა დახმა. Არაერთი შემთხვევის მომსწრე ვარ თუ როგორ დახმარებია სრულიად ჩუმად ადამიანებს და ამის შესახებ არავის გაუგია და ვერც ვერასოდეს გაიგებს. სიკეთეს რომ მალვა უნდა ამ ადამიანის ცხოვრებისეული დევიზია. საქართველოსთვის რამდენი რამ გაუკეთებია ამაზე მე არ ვისაუბრებ. ისტორია იტყვის თავის სათქმელს. მხოლოდ ერთს ვიტყვი რომ იმავე კანდიდატის სტატუსი რაც თანამედროვე საქართველოს უდიდესი ისტორიული მონაპოვარია, მისი უდიდესი ძალისხმევის შედეგია. ყველაზე კარგი საქმის უპრეცედენტოდ ძლიერი მხარდაჭერა ირაკლის ხელწერაა. პირდაპირ და შეულამაზებლად ვიტყვი რომ ყველა დიდი საქმე რაც იუსტიციის ministroshi davitsqet davasrulet da gzeldeba im gamkhnevebis da am sitqobis pirdapiri mnishnolobit 24 saatis ganmolobashi iraklis chartulobis da gvertchi dgomis shedegia qolaze mtavari rats iraklis akhasiatebs es siqvarulis unaria storet siqvarulit naketebis sakme iskhams naqobs rats ase mravladaris iraklis moghvazeobashi gundis shekvra saerto miznis garshemo gaertianeba da iseti motivatsia romelsats ushreti energiis tsarmokhna sheozlia iraklis lideruli unarebia bedniyeri va rom aseti ghirseuli megobari mqavs.